1999 წლის 9 აპრილის ტრაგედიიდან 36 წელი გავიდა. 9 აპრილი არის უმნიშვნელოვანესი თარიღი საქართველოს ისტორიაში, რომელმაც დააჩქარა საბჭოთა კავშირის რღვევის პროცესი. ეს დღე სამუდამოდ ჩაიბეჭდა ქართველი ხალხის მეხსიერებაში, როგორც ტკივილის, გმირობისა და ეროვნული თვითშეგნების ამაღლების სიმბოლო. 1999 წლის 9 აპრილს, გამთენიისას, საბჭოთა იმპერიამ კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი სასტიკის სახე. საბჭოთა კავშირის შეიარაღებულმა ნაწილებმა თბილისის გულში, პარლამენტის წინ, მშვიდობიანი მოქალაქეები დაუნდობლად დაარბიეს. რუსთაველის გამზირზე მშვიდობიანი მოსახლეობა, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობაზე ოცნებობდა, ცივსისხლიანად გათელეს და შეურაცხყვეს მათი ღირსება. შედეგად დაიღუპა 21, ხოლო გაურკვეველი შემადგენლობის გაზით მოიწამლა ასობით ადამიანი. შეიარაღებულმა სამხედროებმა სცადეს დაეთრგუნათ, გაეტეხათ და ჩაეხროთ მოქალაქეებში პატრიოტული სულისკვეთება, მაგრამ ამ მოვლენამ პირიქით ხალხში გაამძაფრა პროტესტის გრძნობა და დააჩქარა საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესი. ის ღამე ქართველი ხალხის მეხსიერებაში რჩება, როგორც საშინელი კოშმარისა და ამავდროულად მიიჩნევა თავისუფლების გამოღვიძების დღედ. და ზუსტად 2 წლის შემდეგ, იმავე 9 აპრილს 1991 წელს, საქართველოს უზენაესმა საბჭომ ქვეყნის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა გამოაცხადა. სისხლით მოპოვებული გამარჯვება და ჩვენი გმირების უსაზღვრო თავდადების შედეგი ამ მოვლენით დაგვირგვინდა. და ჩამოყალიბებული მომიყვანოს და ეს საქართველოს დაიწყოს საქართველოს ქრისტიანული, საქართველოს დემოკრატიული, საქართველოს კომპრომისო და საქართველოს ღვთისმშობლის სიყვარულის ღირსი მოგობრებო. დღეს 36 წლის შემდეგ დიდ პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე გაწირეს ქვეყნის თავისუფლებისთვის. ისინი იყვნენ სხვადასხვა ასაკის გულანთებული პატრიოტები, რომლებიც უკუდავ გმირებად იქცნენ. აზა ადამია 22 წლის, ნათია ბაშალეიშვილი 16 წლის, ეკა ბეჟანიშვილი 15 წლის, ნატო გიორგაძე 23-ის, თამუნა დოლიძე 28-ის, თინა ენუქიძე 70-ის, ნინო თოიძე 22-ის, ზაირა კიკვიძე 71-ის, მანანა ლოლაძე 34-ის, თამარ მამულაშვილი 50-ის, ვენერა მეტრეველი 45-ის. მამუკა ნოზაძე 21 წლის, ნანა სამარგულიანი 41-ის, შალვა ქვასროლიაშვილი 35-ის, მარინა ჭყონია სამარგულიანი 31-ის, ერისო ჭიპაშვილი 25 წლის, თამარ ჭოველიძე 16 წლის, ნოდარ ჯანგირაშვილი 40-ის, ზია ჯინჭარაძე 53-ის, მანანა მელქაძე 26-ის, გია ქარსელაძე 25-ის. მათი სახელები ჩვენი თავისუფლების ქვაკუთხედად იქცა. 9 აპრილს საქართველოს ისტორიაში ენიჭება სიმბოლური დატვირთვა. ამ დღემ გვასწავლა, რომ თავისუფლება იმდენად ღირებულია, რომ მის მოსაპოვებლად ადამიანები საკუთარ სიცოცხლესაც არ იშურებენ.